მივიდა და პირადად მოისმინა მოსახლეობის შენიშვნები. აქ ყველაზე მთავარი ისაა, რომ დავიწყეთ ჩვენ ამ საკითხის მოგვარება და ეხლა უკაცრავად ძალიან მწუხარ ამ ხალხის გამო, მართლა გაუსაძლისი მდგომარეობაა და თავიდან აი აქ რო დაიწყო, ეს არ იყო სწორი გადაწყვეტილება. დანარჩენი ეხლა ჩვენ ვართ იმ მდგომარეობაში, რომ უნდა გამოვასწოროთ აი ეს და ამ ადამიანებს მართლა სუნთქვის საშუალება მივცეთ. როდიდან შეიძლება თავისუფლად სუნთქვა ადგილობრივებს უცნობია. მათ დღეს დაპირება კიდევ ერთხელ მიიღეს. ამბობენ, რომ თუ ხელისუფლება მათ მოთხოვნას ამჯერადაც არ გაითვალისწინებს, სასამართლოს მიმართავენ. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ასე რომ არ გადაერთოთ. ქართულ-ფრანგული ანიმაცია ჯიბის კაცი. მომივიდა წერილი, რომ ჩემი ანიმაცია აირჩიეს. სიახლე ქართულ მულტიპლიკაციაში. ო, კარგია, მომეცი ერთი საათი. გაგექცევა ეხლა. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია ზედაზენი. აბა რა. ზაფხულის გასართობი გადაცემების სპონსორია ჯეოსელი. წაიღე ყველაზე იაფი ინტერნეტი როუმინგში მოულოდნელი ხარჯების გარეშე. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია რიკო კრედიტი. გახსენით ოქროს თამასუქი ლარში და მიიღეთ რეალური 15%-იანი სარგებელი. რიკო კრედიტი. გააკეთე მეტი, ვიდრე გსურს. მრავალრეჟიმიანი ნოუთბუქი Lenovo Yoga 3 Pro. მონტერეი ლუქსის სახურავები. თქვენი სწორი გადაწყვეტილება. საუკეთესო ხარისხი, საუკეთესო ფასები. მონტერეი ლუქსი, ლიდერი ქართულ ბაზარზე. როცა თავს გრძნობას ესუფთა და ლამაზად ვალდებული ხარ, მოახდინო შთაბეჭდილება. სცადე ახალი და გაუმჯობესებული დისკრიტი. ახლა უკვე უფრო სუნთქვადი, 12 საათამდე სისუფთავისთვის. შეიგრძენით სისუფთავე, რომელიც ჩანს. დისკრიტი. ყურადღება! ვივუსჩი გთავაზობთ ყველაზე დაბალ პროცენტს განმეორებით სესხზე. პირველი სესხი კვლავაც უპროცენტოა. მიიღე თანხა 15 წუთში. ვივუსჯი, ფული თანამედროვე ხალხისთვის. დავით აღმაშენებლის სახელობის საქართველოს ეროვნული თავდაცვის აკადემია აცხადებს მიღებას ოფიცერთა მომზადების საკანდიდატო კურსის პროგრამაზე. მიიღებიან უმაღლესი განათლების მქონე საქართველოს მოქალაქეები, რომლებსაც არ გაუვლიათ სამხედრო სამსახური, იმყოფებიან წვევამდელთა სამხედრო აღრიცხვაზე და არ შესრულებიათ 27 წელი. უმაღლესი განათლების მქონე რეზერვში მყოფი საქართველოს მოქალაქეები 30 წლის ჩათვლით. კურსდამთავრებულებს მიენიჭებათ ოფიცრის პირველადი სამხედრო წოდება ლეიტენანტი. სწავლას გააგრძელებენ საქართველოს შეიარაღებულ ძალებში არსებულ სხვადასხვა სპეციალიზაციის კურსებზე და დასაქმდებიან თავდაცვის სამინისტროს სტრუქტურულ ერთეულებში. საბუთები მიიღება მიმდინარე წლის 31 აგვისტოდან 2 ოქტომბრის ჩათვლით. თუ ვინმეს ასესხებ ფული, მნიშვნელოვანია რომ მას განუმარტო ყველაფერი. აი ეს არის თქვენი მეორე საფულე. გამოიყენეთ იგი გონივრულად. ახალ კლიენტებს შეუძლიათ აიღონ სესხი 300 ლარამდე, 30 დღით და თანაც უფასოდ. ნეტკრედიტი, შენი მეორე საფულე. საღამოს გასართობი გადაცემების წარმომდგენია მაგთიკომის საერთაშორისო ტარიფი ჩემი მსოფლიო. ეკონტაქტე მსოფლიოს 15 ქვეყანას წუთში 15 თეთრად. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია ექსპრეს ბანკი, ყველაზე მარტივი ბანკი საქართველოში. ექსპრეს ბანკში სესხის აღება ყველაზე მარტივია. ექსპრეს ბანკი. მარტივია. ვინც ესე იგი მზად არის თავისუფლებისათვის დასდოს საკუთარი სიცოცხლე და საკუთარი თავი, ის გახდება ღირსი თავისუფლების. Ну, кто его знает, как правильно говорить, он погиб или его убили. უბედური შემთხვევა. ფიზიკურად აღარ შეეძლო, მაგრამ წინააღმდეგობას უწევდა ნემსის გაკეთებას აი იმ ჯგუფისგან. თუ პოლიტიკური მკვლელობა. მე მიმაჩნია, რომ ეს იყო მიზანმიმართული ოპერაცია. ლეხაიმ დრაო პროდაქშენი და იმედი წარმოგიდგენ. Dla nas Merab Kostava był takim symbolem. ვერ გატეხეს და ვერ დაუქვემდებარეს კონტროლს. გიორგი ხაინდრავას ფილმს. კართაგენი უნდა დაინგრეს. Меня нет, не пугает ничего. Человек, если он свободный внутренне, он свободный везде. მერაბ კოსტავას ცხოვრება და მოღვაწეობა. ასეთ დიდ მოძრაობაში ერთი ადამიანი ხო მაინც უნდა დარჩეს, რომელიც აბსოლუტურად სუფთა იქნება და იქნებ სწორედ ამისთვის შეინახა მეთქი ღმერთმა. დღეს 23 საათსა და 30 წუთზე მერაბ კოსტავა, ცხოვრება და მოღვაწეობა. კართაგენი უნდა დაინგრეს. ეს არის ქრონიკა 20 საათზე, დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. თელავში რთველი 2015 საკოორდინაციო შტაბ.